პარტია თავისუფალი საქართველოს თავმჯდომარის მოადგილის მორიგ პერფორმანს ქუთაისის მერიის წინ დაძაბულობა მოჰყვა. გოგიწულაია თვითმმართველობის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე შეშამიიტანა და ცეცხლის დანთება სცადა, რისი საშუალებაც სამართალდამცავებმა არ მისცეს. წულაიამ პერფორმანსით ქუთაისის მოსახლეობისათვის ბუნებრივი აირის მიწოდების შეწყვეტა გააპროტესტა და ადგილობრივი ხელმძღვანელობა ქალაქის მოულელობაში კიდევ ერთხელ დაადანაშაულა. მერიის შენობაში თუ მასე დარღვევა ესეკუდის პოლიციას და მოვიდეს პოლიცია. ეს არის მერიის შენ გეკუდის შიდა წესრიგი შენობის. შიდა წესრიგი გეკუდის. არ ჩემი არ მომიმართა თქვენ ობიტ არის საუბარი. პერფორმანსის გაკეთება მინდა. დანაგვიანებას მოვეშვა. დანაგვიანებას მე დავალაგე ბაბა შენ მაგას ნუ ინერვიულ. მაგას ნუ და მიამხიკა. არ გინდა ნუ გამეიჩენ ახლა თავს. არ მიჩენა არაფერს. თავს ნუ გამეიჩენ. ის გამოჩენა რა მაგი ნუ ყრი მაგას მასე. მიამხიკავთ. არა, არა. მაგას შვილები მოიკიდე. უკანონო. მე შენ არ იღებ მას მე მოიწვეწალე. დაწყნარდი, რატო? მე მოიწვეწალე. დაწყნარდი, დანაგვიანების ხრით გარდა. რა შეჭია? დანაგვიანება მე დავალაგებ, გაწოდა. არა, რატო არ გაძვია? არ არის, აუცილებელი სულ ფორმამ ბეს. რა ვირაღა არ გიცნო. არ მომადგენელი პოლიცია. საგალაგვარი მითხარი. ლაშა კუჯუხიძეჭი. მე რა გინდა? საგვიანაგა. რატო არ იცლება? კრიმინალია, გაზიჭდება. არ შეიძლება სამოქალაქებსაც მოძრაობას აფრთხილო. დადე მოჭები გადა. სადაცგინებავთ გადაგამზე არ გიშლით არავინ არაფერს მაგრამ აქ არ შეიძლება ეს იყო პერფორმანსი და როგორც ყოველთვის ჩემი ტელეფონი რა თქმა უნდა ისმინება და დამახვედრენ მობილიზებული ერთი 30 პოლიციელი ვიდრე ამ პოლიციელებს ალა ამ გალაქში მეტი საქმე არაფერი არ აქვს დამახვედრენ და არ ჩამატარებიან პერფორმანსი 5 სანტიმეტრ თოვლზე ქალაქი იყოს პარალიზებული და ერთი გაზის ავარიულმა გათიშვა გამოიწვიოს მე ნახევარ ქალაქის სიბნელე გამოიწვიოს უპურობა გამოიწვიოს უსანდრობა და იყოს პარალიზებული აი ნახეთ რა ხდება ქალაქში გადით აქ ცენტრალური გზის გარდა გადით შეიხედეთ ავტობუსი ვერ აჩერებს გაჩერებებს და წყალს მიაქვს ყველაფერი ზღვასადენი ვერ ატარებს ნუ ეგ არის კატასტროფა